მოგესალმებით ზურფასო მეგობრებო კოლეგებო და მინდა მოგილოცოთ წარმატებით ჩატარებული არჩევნები თქვენს და მთელ საქართველოს მთელ ჩვენს მოსახლეობას. განსაკუთრებით ულოცავ ყველა ახლადარჩეულ მერს, საკრებულოს წევრებს და უსურვებრო წარმატებულად და მშვიდად საქმიანობის შესაძლებლობა ჰქონდეთ შემდეგი 4 წლის განმავლობაში. Ნამდვილად დაძაბული არჩევნები იყო პოლარიზებული, როგორც ყოველთვის ამას შევეჩვიეთ და მინდა მადლობა უთხრა საარჩევნო ადმინისტრაციის თვითელ წევრს, პოლიციელებს, ყველა საჯარო მოსამსახურეს, რომლებმაც უზრუნველყვეს, რომ ამ დაძაბულობის მიუხედავად შეძლეს არჩევნების შვიდად და სამართლიანად ჩატარება. Და განსაკუთრებული მადლობა მინდა კიდევ ერთხელ უთხრა ქართულ ხალხს, საქართველოს ამომრჩევლებს, ვინც ბოლო 9 წლის განმავლობაში უკვე მერვედ დაუდასტურან დობა ქართულ ოცნებას და მისცა ქვეყნის მართვის მანდატი, მოგცა ქვეყნის მართვის მანდატი და მათ შორის მესამედ მოგცა ეს მანდატი მუნიციპალურ დონეზე. Ამ არჩევნებით ქართველმა ხალხმა კიდევ ერთხელ მკაფიოდ დაადასტურა, რომ სტაბილურობა და ქვეყნის მშვიდობიანი განვითარება არის უმნიშვნელოვანესი ამოცანა და ამ ამოცანების შესრულების გარანტად სწორედ ქართული ოცნება მიაჩნია. Დაადასტურა ისიც, რომ არავის მისცემს ქვეყნის არევის და დესტაბილიზაციის უფლებას და არ დაუშვებს ძალადობრივი რეჟიმის დაბრუნებას. Დღეს აქ ზოგიერთი ჩვენი კოლეგა საუბრობდა პოლარიზებაზე, დაძაბულ საარჩევნო დღისასწიგზე, მაგრამ რატომღაც არ უხსენებიათ, ვინ არის მუდმივად ამ პოლარიზების წყარო. Და ამ დროს საოცარ განცხადებებს ვისმენთ ბოლო დღეების განმავლობაში, არჩევნების დამთავრების შემდეგ. Მაგალითად, მოვისმინეთ ასეთი განცხადება ზოგიერთი ოპოზიციონერი პოლიტიკოსისგან, რომ თითქოს არჩევნები არ არის ადამიანების ნების გამოხატულება და ეს მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ტექნიკური საკითხია. Ამ დღეებში მათ კიდევ ერთხელ აღიარეს, რომ 7 ნოემბერი არ აკომპლექსებს და არ ნანობენ მშვიდობიანი მოშიმშილების დარბევას, იმედში შეჭრას, ტელეკომპანიის დარბევას, ჟურნალისტების ცემას და წართმევას მისი მესაკუთრესთვის. არ ნანობენ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას და აი ამ საგანგებო მდგომარეობის პირობებში შემდეგი არჩევნების, გარეშე არჩევნების გამოცხადებას. Კიდევ ერთხელ აღიარეს, რომ მათი მთავარი მიზანი უახლოესი პერიოდის განმავლობაში იქნება მორიგი არეულობა და ხელისუფლებაში ძალადობით მოსვლა. Მინდა მკაფიოდ განუმარტო ყველას, ვისაც ეს არ ესმის ან არ უნდა გაიგოს, რომ არჩევნები არის სწორედაც რომ ხალხის ნების გამოხატულება და ხელისუფლებაში მოსვლის ერთადერთი გზა და ამას უნდა შეუგუონ ან მოუწევთ შეგუება ამასთან. ვისაც ამ ჭეშმარიტების გათავისება უჭირთ, იმასაც იმათ ასევე მკაფიოდ განუმარტავ, რომ საქართველო დღეს შემდგარი სახელმწიფოა, ძლიერი დემოკრატიული ინსტიტუტებით და ყველას მოუწევს დაემორჩილოს კანონს და ხალხის ნებას, რაც სწორედ არჩევნების გზით არის გამოხატული. ქართულმა ხალხმა გააკეთა მკაფიო არჩევანი დესტაბილიზაციასა და ქვეყნის მშვიდობიან სტაბილურ განვითარებას შორის და ამ გზიდან გადახვევას არავის აპატიებს. დღეს ჩვენ ძალიან ბევრი ამოცანა გვაქვს გადასაწყვეტი და ახლა მთავარია ამ ამოცანებზე კონცენტრირება. Ეს არის ქვეყნის სწრაფი ეკონომიკური განვითარება, მომზადება ევროკავშირთან უფრო მჭიდრო ინტეგრაციისთვის, სიღარიბის დაძლევა, ყველა რეგიონის სტაბილური განვითარება და ბოლოს მთავარი ამოცანა და ჩვენი მთავარი მიზანი ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, რაც სტაბილურობის გარეშე წარმოუდგენელია. Ეს არის ის საკითხები, სადაც წარმატებით შეგვიძლია ვითანამშრომლოთ იმ პოლიტიკურ ძალებთან, ოპოზიციის იმ ნაწილთან, ვისთვისაც ქვეყნის განვითარება არის მთავარი მიზანი და არა ნებისმიერი ფორმით ხელისუფლებაში მოსვლა. Და ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ წარმატებით ჩატარებული არჩევნები და დროა დავიწყოთ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მზადება. ეს არის უნდა იყოს მთავარი ამოცანა ყველა იმ პოლიტიკური ძალისთვის, ვინც ფიქრობს ქვეყნის განვითარებაზე და ვისთვისაც მართლა ძალადობით ხელისუფლებაში მოსვლა არ არის ერთადერთი დღის წესრიგი და ერთადერთი ამოცანა.